ქუთაისში კონტროლის პალატაში პარლამენტის სტაჟიორთა შერჩევის პირველი ეტაპი გაიმართა. სტუდენტებთან გასაუბრებას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დაესწრო. ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში სტაჟირების სურვილი სულ 715 ადამიანმა გამოთქვა. დღეს კი გასაუბრება 79-მა გაიარა. კონკურსი ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება, შედეგები კი პარლამენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე გამოქვეყნდება. სტაჟირების გავლის შემდეგ საუკეთესო შედეგის მქონე პირები პარლამენტის აპარატში ვაკანტურ ადგილებს დაიკავებენ. გასაუბრება გავიარე რეგიონალური განვითარების თვითმართველობისა და მაღალმთიანი რეგიონების საკითხთა კომიტეტში. გასაუბრებამ ჩაიარა კარგად. კეთილგანწყობილი იყვნენ ჯორის წევრები და ველოდები დადებით პასუხებს.